პირველად ყვები თქვენთან და მყავდა ერთი გოგონა, რომელიც იყო ორსული, აი მეტირება ახლაც. და მშობიარა. ოღონდ გადმოიყვანეს სხვა კლინიკიდან, 28 კვირის ორსული იყო ეს გოგონა. გოგონა გარდაიცვალა COVID ინფექციით, ძალიან მძიმე შემოვიდა. შვილი ახალშობილი გადარჩა. და როცა დედას ურეკავდი, რომ ესეთი შემთხვევა დაფიქსირდა, მან გული გააჩერა, მან ესეთი რაღაც მითხრა: მადლობთ ბატონო ლევან, მაგრამ მე ჩემ შვილ მიცვალებულ სახლში ვერ წავიღებ. ეს იყო მომენტი, როდესაც ცხოვრება დავამთავრე, იმიტომ რომ მე ამის გარდა ხუთი შვილი მყავს. თუ გადავრჩით, ეს ბავშვი თქვენთან იყოს ცოტა ხანი, ანუ ახალშობილზე ლაპარაკი და იქნებ ეს გოგო ისეთ ადგილზე დაიკრძალოს, რომ მე თუ სამყარო გადარჩა ჩემ შვილს შემდეგ მე თვითონ მივხედავ, ოღონდ მითხრა რომ დაიმახსოვრეს სად დაიმარხება. სიმართლე გითხრათ, ეს ჩემთვის კოშმარი იყო, წარმოუდგენელი რაღაცა იყო, მაგრამ ვერც ვერავის გავამტყუნებდი. რა თქმა უნდა.